მოვიწისიფებო შენ იყარნება შენი ვითარცე და შენ დაეგრცეს ქვეყანას ზედა პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენი დღეს გამომტევი ჩვენი თანაადები ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუღევართ თანამდებთა მათ ჩვენთან და ნუ შემიყვანე ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნა ჩვენ ყურებისაგან. შენ გეწინებები და ყველაფერი და რეალობა მინდა რომ გითხრათ, ღმერთი ყოველთვის განახებს რაღაცას რა. მთავარია შენ დაინახო და ჩემი აზრით ესეც ეგ მარცხიც თუნდაც პირადში იყო ღმერთისგან იყო რა. და ამან ბევრი რამე მომცა და როცა ჩამოვაგდო მალევე მომცა იმის საშუალება რომ ისევ აღმდგარიყავი და ისევ ავსულიყავი იმ საფეხურზე სადაც ვიმსახურებ ყოფნას რა თქმა უნდა ღმერთის წყალობით და მადლობა უფალს ამისთვის რა, ამ ყველაფრის რომ დღეს ჩვენთან იყო მთლიანად გუნდთან იყო უფალი და არ ვიცი, ესეთი სიხარული, ესეთი განსხვავებული და განსაკუთრებული სიხარული პირველად განვიცადე ცხოვრებაში, იმიტომ რომ რაღაც ისეთი დიდი ნაწილი გავხდით ყველა ერთად და სანამ გამოვიდოდით რა, ვეუბნებოდი ჩვენ გუნდელებს ყველას, რომ იმ უფალმა მოგვცა შანსი იმის, რომ ჩვენც ვიყოთ საქართველოში რაღაც კულმინაციური ნაწილი, რასაც ჩვენ შევქმნიდით და მადლობა უფალს ამისთვის და მადლობა უფალს, რომ ქართველი დავიბადე მე და ქართველები ვართ და ეს ყველაფერს ნიშნავს. და მინდა რომ ქართველმა გულშემატკივარმა და თითოეულმა მოქალაქემ იამაყოს ამ დროში.